ქიმიური განტოლებები. როდის არის რეაქციის ტოლობა თერმოქიმიური? წყლის წარმოქმნის დროს სითბო გამოიყოფა. რასაც აღნიშნავთ რეაქციის ტოლობაში პლუს Q ასეთი ჩანაწერით. ხოლო წყლის დაშლისას სითბო შთაინთქმება. ამას აღნიშნავთ რეაქციის ტოლობაში მარჯვენა მხარე დაწერილი მინუს Q ნიშნით. ვიცით, რომ ორ მოლ წყალბადსა და ერთ მოლ ჟანგბადს შორის რეაქცია აფეთქებით მიმდინარეობს. დიდი რაოდენობის სითბოს გამოყოფით. გამოდის, რომ რეაქცია ეგზოთერმულია. რეაქციის ტოლობაში სითბოს გამოყოფას აღნიშნავთ რეაქციის ტოლობის მარჯვენა მხარეს, როგორც ზემოთმოცემულ განტოლებაშია. პლუს 5. ხოლო სითბოს თანდგმას აღნიშნავთ მინუს 5. ქიმიური რეაქციის ტოლობას, რომელშიც მითითებულია სითბური ეფექტი, თერმოქიმიური ტოლობა ეწოდება. ქიმიური რეაქციის დროს ნივთიერებების შემადგენელ ატომებს შორის კავშირი წყდება და ამ ატომებისგან ახალი ნივთიერებები წარმოიქმნება. ატომებს შორის კავშირის გაწყვეტისას ენერგია შთაინთქმება, ახალი ნივთიერების წარმოქმნისას კი გამოიყოფა. თუ გამოყოფილი ენერგია აღემატება შთანთქმულ ენერგიას, რეაქცია ეგზოთერმულია, წინააღმდეგ შემთხვევაში ენდოთერმული. ასეთი ჩანაწერი მიუთითებს, რომ ორი მოლი წყალბადის წვისას ერთ მოლ ჟანგბადში მიიღება ორი მოლი წყლის ორთქლი და გამოიყოფა 484 კილოჯოული ენერგია. ცხადია, ორი მოლი წყლის ორთქლის დაშლისას შთაინთქმება ამდენივე კილოჯოული ენერგია. სითბოს რაოდენობას ანგარიშობენ ერთი მოლი ნივთიერებისთვის. ცხადია, ქიმიური რეაქციის სითბური ეფექტი საწყისი ნივთიერებების რაოდენობის პროპორციულია და მისი გაანგარიშება თერმოქიმიური ტოლობის მიხედვითაა შესაძლებელი. ასეთი გაანგარიშებისათვის უნდა გამოვიყენოთ მათემატიკური პროპორცია. ასეთი მეთოდი ჩვენ ამოცანებს ადრეც ხსნილით. განვიხილოთ მაგალითი. იანგარიშეთ სითბოს რაოდენობა, რომელიც საჭიროა 3 მოლი აზოტის დასაჟანგად. დავწეროთ შესაბამისი რეაქციის ტოლობა N2 პლუს 2 მიიღება 2N და ამ დროს თაინთქმება 180 კილოჯოული სითბო. რეაქციის ტოლობის მიხედვით 1 მოლი აზოტის დასაჟანგად საჭიროა 180 კილოჯოული სითბო. 3 მოლის დასაჟანგად კი X-ი. და ეს X-ი რა თქმა უნდა 3ჯერ მეტი იქნება ვიდრე 1 მოლის დროს დახარჯული სითბოს რაოდენობა. 3 გავამრავლოთ 180-ზე, იქნება 740 კილოჯოული.